ირაკლი ჩარკვიანი ისტორიას დარჩება. ამ სლოგანითა და მოტივაციით ტარდება მეფის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო დიდ საკონცერტო დარბაზში. ღონისძიება ფონდმა ავტოგრაფმა ითავა და ის დღეს ირაკლი ჩარკვიანის თაყვანის მცემლებს კუმირის გაცოცხლებასაც პირდება. მაყურებლის წინაშე ირაკლი ჩარკვიანის ჰოლოგრამა გამოჩნდება, რომელიც ერთ სიმღერაში ასრულებს. თამარ დარახველიძე იმყოფება ფილარმონიაში და კონცერტის მიმდინარეობის შესახებ ახლა პირდაპირ ეთერში გაგვესაუბრება. თამარ, გისმენთ? დიახ, ეს წუთია დაიწყო თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ირაკლი ჩარკვიანის ხსოვნისადმი მიძღვნილი კონცერტი. ირაკლი ჩარკვიანის გარდაცვალების შემდეგ არაერთი კონცერტი ჩატარებულა მისი შემოქმედების გასახსენებლად, მაგრამ დღევანდელი საღამო გამორჩეულია იმით, რომ დღეს სცენაზე თავად ირაკლი ჩარკვიანის ვირტუალური გამოსახულება შეასრულებს ერთ სიმღერას. ჯერჯერობით უცნობია, თუ რა სიმღერას შეასრულებს ჩარკვიანის ჰოლოგრამა, მაგრამ ცნობილია ის, რომ ეს იქნება კონცერტის კულმინაცია. ისტორიას დარჩება, ასე ვთქვია, დღევანდელ საღამოს, რომელიც 20-მდე მუსიკოს აერთიანებს, ჩარლის ირაკლი ჩარკვიანის ოჯახის წევრებსაც. ისინი შეასრულებენ ჩარკვიანის სიმღერებს განსხვავებული ინტერპრეტაციით. შესრულდება როგორც ჰიტად ქცეული კომპოზიციები, ასევე ის სიმღერებიც, რომლებიც საზოგადოებისთვის ჯერჯერობით ნაკლებად ცნობილია. კონცერტის კულმინაცია არის ის, რომ მოხდება პირველად ის, რაც რამდენიმე პრეზიდენტის იყო მსოფლიოში, ამისა მოხდება ირაკლის გაცოცხლება და თავად ირაკლი შეასრულებს საკუთარ სიმღერას ჩვენელისთვის, მის ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ჰიტს. დავწერე ასეთი ტრიპტიქი 3 სუიტისგან შემდგარ, რომელიც აგებულია ირაკლის 20 მელოდიაზე სიმღერაზე. აი ამ ტრიპტიქის მესამე ნაწილს, მესამე სუიტას დაუკრავ, იმიტომ რომ გონიერა ყველაზე უფრო ის გამოხატავს ირაკლის ბუნებას. ერთადერთია განსხვავებული და პირველი ბევრ რამეში და ისტორიას რო დარჩება, ესეც ფაქტია. სუ ახალი დაწყებული მქონდა გიტარაზე უკრავდი და პირველი სცენაზე მოხვდი ირაკლისთან, როგორც ასე ვთქვათ გიტარისტი. კონცერტი 2 საათის განმავლობაში გაგრძელდება ფილარმონიაში. კონცერტის ორგანიზატორი არის ფონდი ავტოგრაფი, პროექტის მხარდამჭერები კი თბილისის მერია და კულტურის სამინისტროა.